დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა არის არაბთა სახალიფო და საქართველო. დღევანდელი გაკვეთილი არის შემაჯამებელი გაკვეთილი, რომლისთვისაც მე თქვენ მოგიმზადეთ პრეზენტაცია, რომელშიც უნდა, კითხვები ამოცემული უნდა გაცეთ ამ კითხვებს პასუხი. ეხლა გაგიზიარებთ ეკრანს, თავისთავად გავაზიარებ აი ამ პრეზენტაციის ლინკს და შემოხვალთ აი ამ ლინკით. ლინკს ვსვავ ბავშვებო Teams-ის ჩატში. აი ვინცაც ლინკით გაუჭირდება შემოსვლა, შეგიძლიათ შემოხვიდეთ აი ამ კოდით. იმედი არ გაგიჭირდებათ შემოსვლა ბავშვები. შემოხვედით ხო ყველა? კარგი, დავიწყოთ ბავშვებო ახლა და იყავით ყურადღებით. ესე იგი, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის შემაჯამებელი გაკვეთილი არაბთა სახალიფო და საქართველო. პირველ სლაიდზე მოცემულია ბავშვებო რუკა, რომელზედაც თქვენ უნდა მონიშნოთ, სად მდებარეობს არაბეთის სახელმწიფო. ბავშვებო, თქვენი სახელები არ მიჩანს სამწუხაროდ, ამიტომ ძალიან გთხოვთ თქვენი სახელები დააფიქსიროთ, როდესაც დაასრულებთ პასუხების დაწერას. ერთ მოსწავლეს რჩება პასუხი გასაცემი. კი ბატონო, ყველამ გაიცით უკვე პასუხი. მოდი ახლა შევამოწმოთ თქვენი პასუხები. ანუ წიქარიშვილ ანის სწორად აქვს გაცემული, მაისურაძესაც, ანა გურგენიძესაც, ლუკა მიქალას, კი ბატონო. ბავშვებო, სახელები დააწერეთ, აი ზოგიერთის სახელი არ ჩანს. ლუკა ჩიქოვანიც, ოჩახ ლუკა სწორია, ანა ნოსალდაძესაც სწორად თუ აქვს. ანუ ყველა სწორად გაქვთ პასუხი ბავშვებო გაცემული. დიდი მადლობა. გადავიდეთ ახლა შემდეგ სლაიდზე, რომელ საუკუნეში ჩამოყალიბდა არაბთა სახელმწიფო. კი ბატონო, ყველამ დაწერა უკვე, მოდი ახლა შევამოწმოთ. მე-7 საუკუნე. დიახ, ყველას სწორად გაქვთ პასუხი გაცემული ბავშვებო, ეს იყო მე-7 საუკუნეში. დიდი მადლობა.
ქართლში პირველი ლაშქრობისას არაბთა სარდალი იყო. კი ბატონო, ყველამ დაასრულეთ. ახლა შევამოწმოთ თქვენი პასუხები. ჰაბიბ მასლამი, მორვანყრო, ჰაბიბ მასლამა, მორვანყრო, ჰაბიბ მასლამა. ანუ სამ მოსწავლეს არ აქვს სწორად გაცემული პასუხი. არაბთა სარდალი იყო ბავშვებო ჰაბიბ მასლამა, რომელმაც ქართველებს გაუფორმა დაცვის სიგელი, ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება ხარკის თაობაზე. კარგით. აბა შემდეგი სლაიდი ვნახოთ, რომელ წელს გარდაიცვალა მუჰამედი და სადაა დაკრძალული. დაასრულა ყველა, მოდი აბა ახლა ვნახოთ. მუჰამედი გარდაიცვალა 632 წელს, მედინაშია დაკრძალული. დიახ, მედინა. დიახ. ანუ სამოსწავლეს პასუხი არ არის სწორი. მუჰამედი გარდაიცვალა ბავშვებო 632 წელს და დაკრძალულია მედინაში. იმედია, აი ეს ბავშვები, ვინაც შეცდომა დაუშვა, დაიმახსოვრებენ მუჰამედის გარდაცვალების თარიღს. დიდი მადლობა. რა ტიპის გადასახადი იყო ჯიზია? კი ბატონო, დაასრულა სულ ყველამ. აბა ვნახოთ სულადი. აი ეს ვერ ახლა დაწერა. ანუ, კი ბატონო, ყველას გიწერიათ სულადი გადასახადი, მაგრამ უმჯობესია თუ დავწერთ ბავშვებო სულადობრივ გადასახადს, ნამდვილად ეს იყო ჰაბიბ მასლამას მიერ დაკისრებული გადასახადი, ანუ ყველა ოჯახს უნდა გადაეხადა სულზე 1 დინარი. დიდი მადლობა. რას ნიშნავს სიტყვა ხალიფა? დავასრულეთ უკვე. კარგით. ანუ 7 ბავშვმა გასცა პასუხი და დააფიქსირა არის მოადგილე, 1-მა მამაციო და 3-მა წარჩინებული. მოადგილე ნამდვილად ნიშნავს ბავშვებო, ანუ ხალიფა ნამდვილად ნიშნავს მოადგილეს. ანუ 7 მოსწავლეს სწორად აქვს პასუხი გაცემული აი ამ კითხვაზე. კარგით. აბასიანთა სახალიფოს დედაქალაქი იყო. დაასრულებული გაქვთ უკვე, მოდი ვნახოთ. ანუ 10-მა
ეხლა უკვე 9 დააფიქსირა, რომ ეს იყო ბაღდადი და თითო მოსწავლემ ალექსანდრია და ისპაჰანი. აბასიანთა სახელმწიფოს დედაქალაქი იყო ბავშვებო ბაღდადი. რომელი მოვლენა ითვლება მუსლიმური კალენდრის დასაწყისად? კი ბატონო, უკვე დავასრულეთ. ანუ მუსლიმური კალენდრის დასაწყისად 8 ბავშვმა გასცა სწორად პასუხი, ეს არის ბავშვებო მუჰამედის გადასვლა მექადან მედინაში. ერთმა დააფიქსირა მუჰამედის სიკვდილი, 2-მა მუჰამედის მიერ მექის აღება და 8-მ დააფიქსირა სწორი პასუხი. ანუ მუსლიმური კალენდრის დასაწყისად, კიდევ ვიმეორებ, ეს არის მუჰამედის გადასვლა მექადან მედინაში. რამდენი თავისაგან შედგება ყურანი? დასრულებული გაქვთ უკვე ვნახოთ. ანუ დიდი მადლობა, 114 თავისაგან შედგება ყურანი და სწორი პასუხი გასცა 10-მა მოსწავლემ. არა, 9 მოსწავლემ, ერთმა დააფიქსირა 108 თავისაგან და ერთმა დააფიქსირა კიდევ 104 თავისაგან. კარგით, ესე იგი სწორი პასუხი არის 114 თავისაგან. რომელ წელს მოხდა ჰიჯრა? ერთ მოსწავლეს დარჩა პასუხი გასაცემი. კი ბატონო. ანუ ჰიჯრა მოხდა 622 წელს და აი ეს არის სწორედ ბავშვებო მუჰამედის გადასახლება მექადან მედინაში. სწორედ ჰიჯრა დაედო საფუძვლად მუსლიმური კალენდრის ათვლის წერტილს. დიდი მადლობა და ბოლო კითხვა თქვენი ტესტის, ეს არის რომელ წელს აიღო მუჰამედმა მექა? კი ბატონო, აბა სწორია ბავშვებო, ყველა მონაწილეს სწორად გაქვთ პასუხი გაცემული, ეს არის 630 წელი. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მინდა ბავშვებო, რომ შევაჯამოთ დღევანდელი გაკვეთილი, მე თქვენ გაგიზიარებთ ეხლა სლაიდს, სადაც როგორც თავში ვთქვით ჩვენ და კიდევ ვიმეორებ, ეს იცით იყო თქვენ შემაჯამებელი გაკვეთილი არაბების თემაზე. და აი ამ სლაიდზე თქვენ უნდა დაწეროთ, რა თქმა უნდა, თქვენი სახელი და გვარი ისე უნდა დააფიქსიროთ და უნდა დაწეროთ თითოეულ ველში, რა იცოდით, სანამ დაიწყებდით არაბების შესწავლას, შემდეგ რა ისწავლეთ და რა გინდათ იცოდეთ არაბებზე. აბა ველოდები ისევ თქვენს პასუხებს. სამოსწავლეს დარჩა კიდევ პასუხი გასაცემი. არ იჩქაროთ, ამას ცოტა მეტი დრო ჭირდება. დააფიქსირეთ აუცილებლად კიდევ გიმეორებთ სახელები.
ორი მოსწავლის პასუხს ველოდები ბავშვებო თუ თავს იკავებთ? ორიოდე სიტყვით დაწერეთ, არ არის აუცილებელი მთლიანი გვერდი გააქვსოთ. ანუ კიდევ ვიმეორებ, უნდა დაწეროთ რა იცოდით, სანამ აი ამ თემის შესწავლას დავიწყებდით. შემდეგ რა გაიგეთ შესწავლის პროცესში და რა გინდათ რომ გაიგოთ კიდევ ამ თემასთან დაკავშირებით. კი ბატონო, უკვე ყველამ დააფიქსირათ თავისი მოსაზრება. ანუ დავით ნედელკინი წერს, რომ იცოდა მათი ცხოვრების შესახებ, მინდა ვიცოდე მეტი მათ რელიგიაზეო და ვისწავლე ყურანიზეო. კი ბატონო დათო, მადლობა. რაც ვიცოდი, ის უფრო ღმად შევისწავლე ლაშას აზრი არის, მე არ ვიცოდი ბევრი რამ და გავიგე, მე ვისწავლე PR დისკის გამოყენება. კი ბატონო, მადლობა ლაშა. მე ვიცოდი არაბების ცხოვრება და საქმიანობა, მე მინდა ვიცოდე რა მოხდა მუჰამედის სიკვდილის შემდეგ და როგორ გააგრძელეს ცხოვრება და გავიგე მუჰამედის ინფორმაცია და მუსლიმის შემოტანა. დიდი მადლობა მარიამ. მე არაფერი არ ვიცოდი არაბების შესახებ, ბევრი რაღაც გავიგე არაბების შესახებ, ყურანი გავიგე, მაჰმადზე ინფორმაცია და სხვა ბევრი რამ არაბებზე. რა მოხდა მუჰამედის გარდაცვალების შემდეგ? უნდა რომ გაიგოს ლუკა მიქავას, მადლობა ლუკა. მე ვიცოდი რომ არაბეთი მუსლიმური ქვეყანა იყო, მუჰამედამდე ვინ მართავდა ქვეყანას და არაბეთის ხალხის და რელიგიის შესახებ და მათი ტრადიციები. ესე იგი, ანი მიცოდა არაბები და მუსლიმური ქვეყანა, გაიგო არაბეთის ხალხის რელიგიის შესახებ და მათ ტრადიციებზე და უნდა გაიგოს რომ მუჰამედის შემდეგ ვინ მართავდა ქვეყანას. მადლობა ანა. შემდეგი მე ვიცოდი არაბების ყოფა-ცხოვრების შესახებ, მინდა გავიგო უფრო მეტი ვიდრე ვიცი არაბებზე და გავიგე არაბების სარწმუნოებას და ასევე ყურანზე, მაგრამ სამწუხაროდ აქ ვინ არის აი ამ პასუხების ავტორი არ წერია. ვიცოდი ის რომ მათი რელიგიური სწავლება დაფუძნებული იყო ყურანზე, კი ბატონო, ვისწავლე და გავიგე ინფორმაცია მუჰამედზე და ლუკას ვანიძესაც აინტერესებს რა მოხდა მუჰამედის გარდაცვალების შემდეგ. მადლობა ლუკა. კრავიშვილი ლუკა იცოდა არაბებზე და იცის რომ ძალიან მდიდარი სახელმწიფოა, გავიგე ბევრი რამ არაბეთის შესახებ, რაც იყო გასაგები. მე გავიგე მისი რელიგიის შესახებ. მადლობა ლუკა. მუჰამედის შესახებ ვიცოდი, რას ნიშნავს ხალიფა და ეს ვისწავლე და ასევე რამდენი თავი იყო ყურანში. ამას წერს მარიამ ციცვიძე. დიდი მადლობა და ბოლოს ანანო სალდაძე, ვიცოდი რომ არაბები იყვნენ მუსლიმები, გავიგე რომ ის შემოიღო მუჰამედმა და ასევე არ ვიცოდი რომ ყურანი შედგებოდა ასე მეტი თავისაგან, მაინტერესებს თუ რატომ შემოიღო მუჰამედმა ეს სარწმუნება. ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო საინტერესო პასუხებისათვის და ბოლოს ვიდრე გაკვეთილს დავასრულებდეთ, მინდა აი დღევანდელი გაკვეთილი შეაჯამოთ კომენტარით, ანუ დააფიქსიროთ თქვენი რეაქცია დღევანდელ გაკვეთილთან დაკავშირებით. ერთ მოსწავლეს დარჩა დასაწერი და დავასრულოთ ამით.
ბავშვებო, ვინმეს პრობლემა ხომ არ შეგექმნათ, იმიტომ რომ ერთი მოსწავლე რჩება პასუხგაუცემელი. ჩემი ხმა გესმით? კი, მას გვესმის. კარგით, ალბათ თავს იკავებს ეს მოსწავლე და მოდი განვიაროთ ახლა თქვენ რა დაწერეთ დღევანდელ გაკვეთილთან დაკავშირებით. ანუ ლუკა კრავიშვილი მე ძალიან მომეწონა ახალი პროექტი ციფრული ტექნოლოგიის შესახებ. მე გავიგე ბევრი რამ, ჩვენ ვერჩევით კომპიუტერულ მუშაობებს, ძალიან კარგი გაკვეთილი იყო. დიდი მადლობა ლუკა, მე ძალიან მომეწონა გაკვეთილი, კმაყოფილი ვარ რომ მონაწილეობ ამ გაკვეთილში და მსურს რომ კიდევ უფრო გავიღმავოთ ცოდნა. მადლობა ლაშა. ეს გაკვეთილი იყო საინტერესო, სახალისო და მე ძალიან მომეწონა ამ სტილის გაკვეთილი. მადლობა ანანო. PR დისკი ძალიან საინტერესო პროგრამაა, ძალიან მინდა ასეთი სავარჯიშოების გაგრძელება. კარგი და საინტერესო გაკვეთილი იყო. ლუკა, მადლობა, მომეწონა PR დისკში მუშაობა, გავერთე, იყო სახალისო და საინტერესო და კიდევ ვისურვებდი PR დისკში მუშაობას, რადგან ძალიან გავხალისდი. დიდი მადლობა ლუკა. მარიამ ბრეგაძესაც ძალიან მოწონებია PR დისკის აპლიკაცია, რომელიც უფრო გვაახლოვებს ტექნოლოგიასთან და დღევანდელი გაკვეთილით სახალისო და კარგი იყო. მადლობა ყველაფრისთვის, მადლობა შენ. მე ეს პროგრამა ძალიან მომეწონა, საინტერესო და მრავალფეროვანია. მადლობა ანი. ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა ანი. დღეს ძალიან კარგი და მხიარული გაკვეთილი იყო. მე ჩემი ცოდნა შევამოწმე, თორა ვიცოდი არაბების შესახებ. მადლობა. მადლობა თქვენ ბავშვებო, ძალიან განსხვავებული, საინტერესო და სახალისო იყო PR დისკის გამოყენება. დიდი მადლობა ბავშვებო. კარგით, ძალიან მახარებს აი თქვენი კომენტარების წაკითხვა. საინტერესო იყო ნამდვილად დღევანდელი გაკვეთილი და მე იმედი მაქვს, რომ აი ხშირად ჩავატარებთ ასეთ საინტერესო გაკვეთილებს მომავალშიც და გამოვიყენებთ ძალიან აქტუალურად PR დისკის ელექტრონულ რესურსს. დიდი მადლობა ბავშვებო, რომ აქტიურად იყავით ჩართული და მიიღეთ მონაწილეობა დღევანდელ შემაჯამებელ გაკვეთილში. წარმატებებს გისურვებთ მომავალშიც. თქვენ ხომ არაფრის თქმა გინდათ? არა, მაგრამ კარგით, მაშინ დავასრულოთ დღევანდელი გაკვეთილი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.